თავი მეოთხე. აჰუდის სიკვდილის შემდეგ უკუღმართად იქცეოდნენ ისრაელიანები უფლის თვალში. დაუფალმა ხელში ჩაუგდო ისინი იაბინს, ქანაანის მეფეს, რომელიც ხაცორში მეფობდა და მხედარ თავრად ყავდა სისარა, რომელიც ხაროშეთ გოიმში ცხოვრობდა. შეღაღადეს ისრაელიანებმა უფალს, რადგან იაბინს 900 დარკინული ეტლი ჰქონდა და სასტიკად ჩაგრავდა ისრაელიანებს 20 წელი. იმჟამად ისრაელის მსაჯული იყო წინასწარმეტყველი დებორა, ლაპიდოთის ცოლი. დებორას ფინიკის ქვეშ ცხოვრობდა იგი, რამასა და ბეთელ შორის. ეფრემის მთაში და მიდიოდნენ ისრაელიანები მასთან რჯულის საქმეზე. კაცები გაგზავნა და ნაფთალის კადეშიდან დაიბარა ბარაკი, აბინოხამის ძე და უთხრაასე. გიბრძანებს უფალი ისრაელის ღმერთი. ადექი და ადი თაბორის მთაზე. თან 10,000 კაცი წაიყვანე ნაფთალიანთაგან და ზებულონიანთაგან. ხოლო მე კიშონის ხევთან მოგვრი იაბინის მხედარ თავარ სისარას თავისი ეტლებითა და ურიცხვი ლაშქრით ვდ და ხელში ჩაგაგდებინე. ბარაკმა უთხრა: თუ წამომყვები წავალ, თუ არ წამომყვები არ წავალ, რადგან არ ვიცი რა დღეს მომივლენს უფალი თავის ანგელოს. დებორამ უთხრა: წამოყოლი წამოყვები ოღონდ იცოდე, შენი აღარ იქნება დიდება ამ გზაზე, რომლითაც მიდიხარ, რადგან უფალი დიაცის ხელში ჩააგდებს სისარას. ადგა დებორა და წაყვა ბარაკს კადეში. დაიბარა ბარაკმა კადეში ზებულონი და ნაფთალი. წაიყვანა 10,000 კაცი და წაყვა დებორაც. ქებერ კენიელი ცალკე გამოყოფოდა კენიელებს, მოსეს მოყრის ქობაბის შთამომავლებს და საყანამის მუხნარში გაეშალა კარვები კადეშის მახლობლად. შეატყობინეს სისარას, რომ ბარაკ აბინოყამისზე თაბორის მთაზე იყო ასული. ხაროშეთ გოემიდან კიშონის ხევთან იხმო სისარა მთელი თავისი ეტლიონი, 900 დარკინული ეტლი და მთელი ხალხი, რაც კი ჰყავდა. უთხრა დებორამ ბარაკს: გაემზადე, რადგან მოვიდა ის დღე, როცა უფალი ხელში ჩაგიგდებს სისარას. თვითონ გიწინამძღვრებს უფალი. ჩამოვიდა ბარაკი მთიდან და ჩამოყვა 10,000 კაცი. უფალმა დააფრთხობინა მახვილის პირით ბარაკის წინაშე სისარა, მთელი მისი ეტლიონი და მთელი მისი ლაშქარი. გადმოხტა სისარა ეტლიდან და ფეხით გაიქცა. ხაროშეთ გოემამდე სდია ბარაკმა მის ეტლიონსა და ლაშქარს. მახვილით გაიწყვიტა სისარას მთელი ლაშქარი, კაციშვილი არ გადარჩენილა. თვითონ სისარა ფეხით გაიქცა იაყელის, ხებერ კენიელის ცოლის კარვისაკენ, რადგან ხაცორის მეფეს, იაბინსა და ხებერ კენიელის სახშორის მშვიდობას უფებდა. გამოეგება იაყელის სისარას და უთხრა: მობრძანდი ბატონო, შემობრძანდი ჩემთან, შიში ნურაფრის გექნება. შეიყვანა კარავში და ხალქვეშ დამალა. უთხრა სისარა: ცოტა წყალი მომიტანე და დამალევინე, რადგან მწყურია. გაუხსნა ქალმა ძიცავსედი კი, დაალევინა და ისევ წააფარა ხალი. უთხრა სისარა: კარვის კართან დადექი, თუ ვინმე ჩამოიაროს და კითხოს ვინმე ხომ არ არისო მან, მიუგი არათქო. იაყელმა, ხებერის ცოლმა, აიღო კარვის პალო, ხელში ურო დაიკავა, ფეხაკრეფით მიეპარა სისარას და ისე ჩაურჯო პალო საფეთქელში, რომ მიწას დააჭედა. მას კი დაღლი დაქანცულს ჩასძინებოდა და მოკვდა. აჰა, მოდის ბარაკი სისარას კვალზე. გაიგება იაყელი და უთხრა: შემობრძანდი გიჩვენო ის კაცი შენ რომ ეძებ. შევიდა და აჰა, მკვდარი აგდია სისარა, პალო აქვს გარჭობილი საფეთქელში. იმ დღეს დაუმორჩილა ღმერთმა ისრაელიანებს იაბინი, ქანაანის მეფე. თანდათან დამძიმდა ისრაელიანთა ხელი იაბინზე, ქანაანის მეფეზე, ვიდრე სრულად არ დაღუპეს იაბინი, ქანაანის მეფე.